Πολύ ήταν ό,τι είχα. Ω. Κάψε νίτσι αν τέπει. Άμω κάρε, τράτσα. Γιάκο, Έξι καλβατών. Τσχονεπούλη δεν τα μισιά τα ρεύματα του φίλησι. Βίσταν. Βέργα του βίσταν. Μα σάσε, πάω σου ήλιο τσέμταν. Σαν σαββατόπιτ, χουτ σαββατόπιτ, σαββατόπιτ. Καμάρτζο βατ, Νίνα Ιβάνουνα. Κάγι μάρτζο. Κοκασάδαρη. Κοκασέν σάβι του σακμούρι και αρά, σκολασία. Εγώ γα. Σένι σακμή αράρες. Του είναι άρε. Κέρτσινης βιτσία, Ιανγκούλη. Ματσόνι τα άκους, μάγκας τα μάμα μες τσιόντα. Σκρίπκα! Σιατάω χέτο. Τσάμωτι. Ασε ο σακμούρα τακτία, κουτσάσι, ο πατρόνος. Βίτσο, φάλτη λίτ γαμόμι αρε, σε σάμακς, δάσα χέρχη. Τσάμωτι, τσάμωτι. Άιμουνο. Σαν να μ' αγκουιάντευοντες. Ράβιτσι και γάρβι χαρσά δγαστε. Άρα. Αμπα τάβιδαν τάβιτς πότ. Τρίτσι τύρι, ή... Θέλει μασάλα γάι με ώρα, χωμίτσι με ώρα που είρας κονσέρτη κακς τα άρσε μάρτσκοινο, τώρα μόγκλα βίτσοτε. Τσάτι. Τζέμαλ. Τζέμαλ. Άργες πεις πίτσο. Ρε μου κοιβίτε. Αβα τχω μάρχαρ. Θεοζεύει. Ρε μου χτε. Ρε μου ουβίτετ. Βαίνει. Με αρμήν τότε. Μόιτς άμε. Ρε, ρε χτεπα. Ρα μου είδατ, ρα, και μη τέβζευε. Ο Ελίδα πούρι βάτσαμε. Τάνατ σάβη πούρι μη γίνσια. Τι αχ σάβη. Τσούτι πίτσι χαρ. Τζάλια, τσούτι πίτσι.
Babati, მაგრამ ეს ასე. Წადი. Წადი. მოიცა, ჯემა. Შენ ახლა ამიტომ სწავლაზე კი არა იცრუკული. ხომ იცი მაგას? შვილი არ ახავს და ახლობელი, ამიტომ განიცადე ეს. ბაზარში თევზის მეტი რა არის? იყიდე, მიუყვანე და მორჩა. Ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება. მიდიალ. რეშკა თუ არიო? არიო. წაგი, რეშკა. ახლა? რეშკა. არიო. რეშკა. რეშკა, რეშკა. დავა ერთი რეშკა. არიო. არიოლია. ქვითი ვართ. მეც არიოლი ერთი რა. ნახე იანგული, ვინ მოდი? სკრიპკა, შეხედე. სკრიპკა, მოდიე. დაგინდა. მოდი, მოდი. თუ საქმე გაქვს, შენ თვითონ მოდი. მოდი, ნუ გაშინი. ვისი უნდა მაშინოთ? შენ იცი მე ვინა ვარ? ვიცი. რე რომ გეძახი, რატომ არ მომდიხარ? შენ ვინა ხარ, მე რომ მეძახი? შენ ბიჭო ხომ არაფერი გეშლება? ხელი. უყურე შენ. ფული? არა მაქვს. პაპიროსი? არ ვეწევი. ჯიბები ამოიტრიალე. შენ თვითონ ამოიტრიალე. აბა ეს მომეცია? აჰა. მიდი დაუკარი, ბიჭები გამერთე. არ უკრა. მაშრას დაათრა, მუქთავირი ხარ? ბიჭებო, ვიოლინოს ხმა მოგისმენიათ? ა, პეტია. მე რადიოში. მიოლინო, სკრიპკა. ეს რა უქნიათ? ბეჭა! ბეჭა, სადგარ ვიხარ, შეეშლაკის ფეხო. მოიცა! მოიცა, მე შენ გეუბნები. რა არის ეს? რა არის ეს? ეს მე არა დეიდანი, ეს მე არა, იცით? ვიცი, ვიცი, ვისი ნახელავიც არის ეს, მაგრამ ვირის ყროყინზე გაძილ ჩოჩორს მუსიკის რა მოეთხოვება? არა, ნამდვილად გამიგიჟებენ ამ ბიჭს ეს უსაქმურები. დღედაღამ მე ქუჩაში ხრიან და რას უნდა მოელოდეს მაგათგან კაცი? იანგული გიბარებს ხიდის ქვეშ. ვინ არის შენი სკრიპკა? დავით ეს უცანამდე. არ გაიქცე ბიჭო, სირცხვილია. შენ არ იცი მაგის ამბავი, დაგვასიებს ორივე სცენა. მერე რა ხომ არ მოკლავს? წამოდი, წამოდი, ნუ გეშინი. აჰა, მოვედი. რა გინდა?
ჩვენ გუშინუ ბანში შემარცხვენ. არ ველოდი და იმიტომ დამს. ახლა ანგარიში უნდა გავასწოროთ. ჩვენ ხომ იცი მე ამ უბნის ყოჩობა. არ მინდა მე ყოჩობა, თავი დამანებე. არა, თავს ვერ დაგანებე. ერთ-ერთზე უნდა გავსწორდე. უბანში ორი ყოჩი არ შეიძლება. ან მე, ან შენ. რამდენჯერ უნდა გითხრა, არ მინდა ყოჩობა მეთქი. ეგრე არ გამოვა. უნდა ვიჩხუბოთ. ვიჩხუბოთ. ოღონდ პატიოსნად. პატიოსნად რას ქვია? არც პეტია და არც კოკა ჩხუბში არ უნდა ჩაერინო. გინება არ იყოს. ბა არ იყოს. წაქსეულის ცემა არ იყოს. თუ მოგერიე, იცოდე ხვალ იმავე ბიჭებთან გცემ, რომლებთანაც დამსვი. მაგასაც ვნახავთ. ეღვალდის არის. ჩიბები. Holland. არაუშავს იმასაც ბევრი მოხდა. სულ ერთია, ხვალ მაინც ვცემ. ნეტავის არკეში ჩაგახედა. მაგრათა ვარ. უიკი. ქრისტო, მე ძალიან ვთხოვ, გადასცე იმ შენს ვაჟ ბატონს. აღარ გაბედოს ჩემთან მაწმის მოტანა არასოდეს. აღარ ნახო მაგის ფეხი ჩემ ეზოში. Да идти с маган рату. Thank you.
არ შეშინდა იცოდე. Ha, bicho, gazieres? Shen ak Tbilisi kho argonia. Akhla daiqeba tsirki. Yango, tavis pekhit moida bulki, midi shechame. Ras miaqoleb, galaks tu khizilada. Ubnelebo. თქვენ წინაშე დგანან თბილისელი მკრთალსახიანი ჰარიფი ჯემალი და მისი დედაშვილი წვინტნიანი კოკა. მორჩი, გეყოფა მაიმუნობა. შენ წვინტლიანო კოკა. გაიქეცი ახლა, სასრაფოში დარეკ. ერთ ხუთ წუთში მოვიდნენ და შენი დაინვალიდებული დედაშვილი წაიყვან. Ხე შენ მოგიწევ სასრაფოთი წაყვანა. ხაიშ. იაჭი. სელო. სესონ ტოშერი. დღეს მე მკრთალსახიანთან ორი ხელით არ ვიჩხუბებ. ის ცალი ხელით გაილახებ. ხელი ამოიღე და ისე ვიჩხუბო. მე შენთან ბიჭო ორი ხელით ჩხუბს არ ვიკადრე. მაშინ არ მინდა. გეშინია? Iar mașinii ar minga. Heli am uite, ise da cțe. Deci cu betorăm cțem. Смеше. Сачивлева дохвати. Сачху брат. Винари бичо. Амханагия чеми. Чемали? Янгул сарасталия базарში მიდის. Шеригдит. Diyak şevri gidit. Bu diz de bunu devi bazıracağım. Şu adresas. Şev oldu sakış. Madlot meçhare ba. Hidis koş gel devi.
ქვეყოფა. ხვალ შენ ძმაკაცების თვალწინაც ქცემ და მორჩა. ხვალმე შენ დედას გიტირებ. ჯერჯერობით ჩვენ ბარი-ბარში ვართ. ხვალ შენი ძმაკაცებით მოდი სადაც გინდა. მეც მოვა. ვიჩხუბოთ და ვინც გაიმარჯვებს, ყოჩიც ის იქნება. აი მოვედი. გუშინ რომ ძალიან იქადნებოდი დედას გიტირებო. მიტირე დედა. აჰა, მიტირე დედა. გაიძურცა თუ არა? გათავდა მაგის ყოჩობა. მართლა ყოჩი ყოფილი. როგორ? გაჯობა და ისე. რითი მაჯობა? გუშინ საღამოს მკითხა ჯემალის დედა სად არის, მეუთხარი არ აყავს მეთქი. რას ამბობ, კოკა? იმიტომ არაფერი გითხრა.
Shen ra gagishdi? Shen me tsuraobis meti araperi vitsi. Me shen kho varge jibrebi violinos dagrash. Sade bicho parmena sutkhari navi tsaihos. Am dghebshi mivdivar tko. Harges mis? Me arsad ar moqdivar. Tsamoqval. Ar tsamova. Vin çakdı burcuya biçoy ektuali. Kçeme sara. Egre mogixte. Agar mogbezda biçoy im sanapiroze gdeba. Skolashi tsadi, istavle. Ani musha. Yangu. Ramdi vita biçoy. Ya Kristo. Ianguli sakhshi ya. Ar ari sakhshi. Sadar. Chandabashi. Ახანია გეძე. სახშიც ვიყავი შენთან. მითხარი ვინ არის? თუ მარტო ვერ მოერია, მე წამოყვები. ვერ მოერები. ორნი? ორნი კი არა, მთელი ჩვენი უბნის ბიჭები ერთად რომ შევიკრიბოთ, მაინც ვერ მოერებით. ვინ არის ასეთი? მამაჩემი. მამაშენი? ხო. ასე როგორ გაგიმედა? ამ დღეებში საბერძნეთიდან გემი ჩამოდის. მერე? ჩვენი თემის ბერძნები ელადაში ბრუნდებიან. მამაჩემით. ელადაში? ხო. მე არ მივყვები.
არ მინდა წასულა. მამა ამბობს, რომ იქ ჩვენი სამშობლოა. მამა ბაბათა სისხლი გვეძახის. ჩვენ მოვალენი ვართ წავიდეთ. ერე და რატომ არ მიყვებ? როგორ აგეხს? იქ ხომ არც კურილი გაიქნება, არც კოკა, არც პეტი, არც ჩემი ვირი, არც ნანა. და არც შენ. გულზე რომ ელადოს გაწერია? მე აქ დავიბადე, ჯემა. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ ამ საღამოს მივდივართ. მამა ჩემმა ყველაფერი გაღეთა. ყველაფერი რაც კი გაგვაჩნდა. ჩემ ერთს კი არავინ არ ყიდულობს. ძნელია ქალაქში ცხოველის შენახვა. შენ ხომ არ დაიტოვებდი? თავიტოვე ფიანგო. ადვილი მოსავლელი. სულ რაღაც ერთი მუჭა ბალახი ყოფნით. ძალიან საყვარელი ცხოველი. მოეფერე ხოლმე. კარგი იანგო. კოკა მოგეხმარება. ნინა ივანოვნას თხოვე არ გააგდოს. თხოვ იანგო. აპოლონი ქვია სახელი. ვიცი იანგო. Thank you.
Thank you.